მოგესალმებით, ეს კვირის თემაა, მე ნატო გოგელია ვარ. შეხედვის ადგილი უცვლელია, ერთმანეთს ხვდებით ყოველდღე გურია ნიუზ.com-ზე. გადაცემა გურია ნიუზისა და პოსტ ალიონის ერთობლივი პროექტია. თუ თქვენი საარჩევნო უფლებები ირღოა, დაგვირეკეთ ხელხაზე 2-102-001 ან მოგწერეთ ეკრანზე მითითებულ მეილზე. არჩევნებამდე ზუსტად 10 დღე დარჩა. პოლიტიკური პარტიები და კანდიდატები აქტიურ საარჩევნო კამპანიას აწარმოებენ. გუშინდილით პატრიოტთა ალიანსის ოზურგეთის მერობის კანდიდატმა შოთა გოგიბერიძემ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ბრიფინგი გამართა და ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებას კონსტანტინე შარაშეინძეს ქალაქის თავისუფალი სივრცის გასხოსებაში დადობრალი. გააქტიურებულია, გაცხოველებულია ქალაქ ოზურგეთის თავისუფალი მიწების გაყიდვის და პერსპექტივის მქონე ობიექტების აუქციონზე გატანის თემა. თან ეს ხდება წინასაარჩევნო გაცხოველებული, გახურებული მუშაობის პირობებში. ფიქრობენ ამ ზოგიერთები, რომ ადამიანები ამას ყურადღებას არ მიაქცევენ. ჩვენ ქალაქის ხელისუფლებაში მოსასურნად ვიბრძვით. ჩვენ ვიბრძვით თვითმართველი ქალაქის მომავალი პერსპექტივებისათვის. ადამიანები, რომლებიც არიან ხელისუფლებაში, ეტყობა გძნობენ და არა მარტო ისინი, აი სხვა ერთგვარი ფეოდალური მაფიოზური ჟინით აღჭურვილი ადამიანები გძნობენ რა, რომ მათი ხელისუფლებაში მოსვლა შეუძლებელი იქნება ამჯერად და ვერ შეინარჩუნებენ ხელისუფლებას, მაქსიმალურად ცდილობენ დაიმკვიდრონ, დაისაკუთრონ ქალაქის თავისუფალი სივრცე. სივრცე, რომელიც ამჟამად ეკონომიკის სამინისტროსა და სახელმწიფოს ბალანსზე იმყოფება და ქალაქს ფაქტობრივად მოუსწონ ურბანული განვითარებისა და ქალაქის გენერალური განვითარების სტრატეგიის პერსპექტივები. გუშინო გოგიბერიძის მხარდასაჭერად ახალგაზრდებმა აქცია გამართეს, რომელსაც ჩვენი კორესპონდენტი გიორგი გირგელიძე ესწრებოდა. ჩვენ ოზურგეთელი ახალგაზრდები თვითმართველობის არჩევნების მიმდინარეობისას გავეცანით ქალაქ ოზურგეთის მერობის ყველა კანდიდატის წინასაარჩევნო პროგრამას და მიგვაჩნია, რომ ახალგაზრდობის პრობლემატიკას ყველაზე სრულად ასახავს საარჩევნო სუბიექტის დავით თარხან-მოურავის საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მერობის კანდიდატი ბატონი შოთა გოგებერიძის პროგრამა. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია კომპიუტერული პროგრამირების უფასო სწავლება. ეს საშუალებას მოგცემს ფაქტობრივად სახლიდან გაუსვლელად შევძლოთ შემოსავალის მიღება. ასევე ჩვენი ახალგაზრდობისათვის უსერიოზულეს შანსად მიგვაჩნია ქალაქ ოზურგეთის საუნივერსიტეტო ქალაქად ჩამოყალიბების პერსპექტივა, რაც ჩვენ ოჯახებს არიდებს სხვა ქალაქებში ბინის, ქილისა და სწავლის საფასურის გადახდის სიმძიმეს, რადგანაც საუბარია ჩვენს ქალაქში უფასო სწავლების ფაკულტეტების ფილიალების გადმოტანაზე. ამიტომაც გადავწყვიტეთ შევქმნათ მერობის კანდიდატის შოთა გოგიბერიძის ხარდამჭერი ახალგაზრდული კლუბი და მოუწოდებ ჩვენ ქალაქის ახალგაზრდობას დაუჭირო მხარი და ამით მხარი დაუჭირო საკუთარ მომავალს. ღირსეულ ადამიანებს გასაქანს არ აძლევ. და სწორედ ამიტომ მე ჩემ მეგობრებთან ერთად პირველ ყოვლისა დავფიქრდი და დავინახეთ რა არის ძლიერება, ღვთისმოშიშობა, ღვთისსიყვარული, პატიოსნება აი ამ ძლიერ საზოგადოებაში, რასაც პატრიოტთა ალიანსი ქვია. პატრიოტთა ალიანსის ლიდერებმა კანდიდატები ოზურგეთის სახელმწიფო თეატრში საზოგადოებას ოფიციალურად წარუდგინეს. მოდი ვნახოთ რეკლამა და შემდეგ გავიგოთ რა მოხდა პატრიოტთა ალიანსის შეკრებაზე. კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ ქალაქის წყალმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა მერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება.
ქართულ მოაოცნებამ თავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქცევადი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სიტყვის თავისუფლება, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი, სტაბილური საინვესტიციო გარემო, განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა, ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი „ქართული ოცნება“. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. როგორც უკვე გითხარით, პატრიოტთა ალიანსმა გურიაში დასახელებული კანდიდატები ოფიციალურად წარადგინა. მართალია, პარტიის ხელმძღვანელის წარდგენის დროს ზოგიერთი კანდიდატი გამორჩა, თუმცა დარბაზა მაიაქტიურა და საბოლოო სცენაზე ყველა მათგანი ავიდა. ჩემო ლამაზო გურულები, არა ერთხელ ჩვენს უახლეს ისტორიაში ჩვენ მოგვეცა საშუალება გაგვეკეთებინა არჩევანი და სწორედ თქვენ, თქვენი საღი აზროვნებით, თქვენი კრიტიკული განწყობით მოახერხეთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჯერ იყო და 2008 წელს ჩვენ მთელ საქართველოს ვაჩვენეთ, რომ ჩვენ შევძელით მაშინაც გაერთიანებულ ოპოზიციასთან ერთად სახელისუფლებო კანდიდატის დამარცხება. ჩვენ შევძელი და 2012 წელს უდიდესი მუხტი გადავეცი მთელ საქართველოს წინააღმდეგობისა და გავიმარჯვეთ ძალზე დიდი უპირატესობით სამივე რაიონში. ჩემო ლამაზო გურულებო, ეხლა დადგა დრო, რათა ამ ხელისუფლებას, რა კი საპარლამენტო არჩევნები 2016 წელს გახლავთ, იმისათვის რომ არ შეგვისრულა დანაპირები, იმისათვის რომ იმედი გაგვიცრუა, იმისათვის რომ არ აღადგინა სამართლიანობა, იმისათვის რომ გრძელდება შეყრა ნაცებისა და ქოცებისა და საზოგადოებაზე არავინ ზრუნავს, მოდით მივიდეთ არჩევნებზე ყველამ ერთად, გავაკეთოთ სამართლიანი არჩევანი. ჩემო უსაყვარლესო ხალხო, მართლაც სიცოცხლის სამოსახლოზე დასახლებულო გურულებო, დღემდე ვარ გამგებლის მოქმედი მოადგილე და წეღან ქალბატონმა ადამბრძანა, რომ საკუთარ თავზე გამარჯვება არის ყველაზე დიდი საქმე და ყველაზე დიდი გმირობა. მე გავიმარჯვე საკუთარ თავზე და გადავდგი ეს ნაბიჯი. უდიდესი პატივია ჩემთვის ამ ადამიანების გვერდით ყოფნა და ამ პარტიის უპირველესად ქართველების მხრიდან, რომ დგას დღეს ჩემი კანდიდატურა და ამ უდიდეს ბრძოლაში ჩავები. დარწმუნებული ვარ, რომ გავიმარჯვებ თქვენთან ერთად. თქვენს გარეშე წარმოუდგენელია ეს, ამიტომ მთავარი და უპირველესია შემოვხაზოთ ვიანი. ვინმე ხო არ გამორჩა? ტრადიციული ნარუდა მიხეილ ბერიძე. კონჩკაჩი გახლავთ, ბატონი ნოდარ სირაძე, ფირმაში ობა ცერცვაძე. კარგი, მარტივია ყველაფერი, ვანომერი შემოხაზეთ და მორჩა, ყველგან შემოხაზეთ. აქტიურად განაგრძობს წინასაარჩევნო კამპანიას მართველი გუნდიც. გურიაში მინისტრები თითქმის ყოველდღე ჩამოდიან და მოსახლეობას იმ პროექტებს აცნობენ, რომელიც ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში გაკეთდა. სწორედ ასეთი პროექტის პრეზენტაცია გაიმართა ლანჩხუთში, რომელსაც სოფლის მეურნეობის მინისტრი შალვა ფიფია ესწრებოდა და გურიან ნიუსთან ექსკლუზიურ ინტერვიუში სამომავლო გეგმებზეც ვრცლად ისაუბრა. მოგახსენებთ ყველა იმ ადგილას და ეს არ შეეხება მხოლოდ გურიას, თქვენ მოგახსენებთ იყო შეთქვა რამოდენიმე ადგილას, მაგალითად გუშინ სოფელ ანაგაში იყო შეთქვა. ყველგან ჩვენი თანამშრომლები არიან ჩართულები, ხდება ზარალის შეფასება, მხოლოდ იმის შემდეგ რაც მოხდება ზარალის შეფასება, მოხდება შემდგომი აწყობის მიღება. თავისთავად თქვენ მოგახსენებთ სამეურნეო
მიმართულებით ზარალის შეფასებას არ არის ერთდღიანი პროცესი, რადგანაც აქ სახელობითა უნდა მოხდეს და შეფასების შემდეგ მოხდება შესაბამისი რეაგირება. შეფასებულია ბილიონლარზია საუბარი, როგორც ჩვენ ადგილობრივმა ხელისუფლებამ თქვა. მოხდება ამ ადამიანების ზარალის ადასხაურება. ისეთ რა არის როგორ კიდევ ერთხელ თქვენ მოგეხსენებათ რომ რამდენიც განმავლობაში ჩვენ შემის შემდეგ რაც ხდება შეფასება შემდეგ უკვე მთავრობა თქვენსა და ხდება შესაბამისი სტიკის მიერ მიხედებულ ზარალის ადგილას. პროექტი აწარმოეს საქართველოში ძალიან ბევრი კითხვა გააჩნდა ამ პროექტმა ბევრმა რაღაც სწორად ძალიან კარგი ეს ნიშნავს რომ ინტერესია მაღალი რა განსხვავება წინახალისუფლების დროს დაწყებულ პროექტებს შორის და დროს დაწყებული მსგავსი პროექტი მე არ მახსოვს, მე მართლა მახსოვს იაფისესკის პროგრამა, რომელიც ჩემს აზრით არასწორად გაკეთებული, რადგანაც არა ჩემოძვირფა და დიდი განსხვავება ამ შემთხვევაში კომერციული სტრუქტურები ბანკები ახდენენ გადაწყვეტილებას მიღებას, ხოლო მაშინ სახელმწიფო იყოს ესკების ადმინისტრატორი, რაც თავშივე არასწორია და შესაბამისად მას შედეგი არ დადგა, თუმცა დღეის მდგომარეობით შეღავათიან ევროკრედიტის ბარგებში ჩვენ 360 მილიონ ლარზე მეტი გვაქვს გაცემული. უკვე გაცემულია? დიახ. თქვენ გეკრებათ ინფორმაცია იმ 100 ახალი ქარხნის შესახებ, რომელზეც სხვადაღებული თემაა. ესეთ რა არის? მესამე კომპონენტის პარკლებში ჩვენ დაფინანსებული გვაქვს 400-ზე მეტი საწარმო. ეს არის როგორც არსებული საწარმოების გაფართოვება, ისევე ახალი საწარმოები და მე შემიძლია გითხრათ, რომ აქედან დაახლოებით 70-მდე არის სრულად ახალი საწარმო. და ახლა რა ქარხნებზე და საწარმოზე და ხშირად არის ჩვენი ოპერატორები და რომ აი ქარხანა საწარმო და მაინდამაინც ბოლი უნდა ამოდიდეს, თუმცა ჩემთვის იგივე 100-სულიანი თანამედროვე ტიპის ფერმა არის ძალიან კარგი საწარმო, რომელიც ასაქმროს მნიშვნელოვანი რაოდენობით ადამიანებს და ასევე აწარმოებს მნიშვნელოვანი რაოდენობით ხარისხიან პროდუქციას. იმ 70 საწარმოში, რომელიც შეიქმნა შეღავათიან ევროკრედიტის მესამე კომპონენტის პარკლებში, არის დასაქმებული დაახლოებით 700-მდე ადამიანი. ანუ საშუალო მაჩვენებელი ჩვენ გვაქვს ერთ საწარმოში დაახლოებით 10 ადამიანი. გუშინ დასრულდა კანდიდატურების მოხსნის ვადა. გურიაში 20-მდე კანდიდატმა არჩევნებში მონაწილეობაზე უარი თქვა. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს ხელისუფლების ზეწოლის შედეგია და გამოძიებას ითხოვს. სწორედ ამ თემით დავიწყებ საუბარს აზერბაიჯანის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატებთან, რომელთან ერთადაც ერთ-ერთი რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ ქალაქის ხალხმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა მერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება. ქართულმა ოცნებამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქმნელი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სიტყვის თავისუფლება, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი, სტაბილური საინვესტიციო გარემო, განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა, ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ოზურგეთის გამგებლობის კანდიდატები, ბატონი მერაბ ჭანუყვაძე ქართული ოცნებიდან და ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი შალვა თავდიშვილი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე რეკლამამდე ვთქვი, რომ ჩვენი გადაცემის დასაწყისის მთავარი თემა იქნება კანდიდატები, რომელმაც მოხსნეს კანდიდატურა, გუშინ დამთავრდა ბოლოვა და იყო და ოპოზიცია ხელისუფლებას ადანაშაულებს ამ კანდიდატურების მოხსნაში და ამბობენ, რომ უნდა დაიწყოს გამოძიება, ამიტომ დავიწყებთ თქვენგან, რამდენიმე ადამიანმა უარი თქვა არჩევნებში მონაწილეობაზე. რეალურად რა ხდება? გაქვთ კონკრეტული მტკიცებულება იმისა, რომ ეს ხელისუფლების ზეწოლის შედეგად მოხდა? მე შემიძლია ამ საკითხთან დაკავშირებით ერთი რამ თქვა. ადამიანები, რომლებიც ჩვენს გვერდით იყვნენ, მოდიან და გვეუბნებიან, რომ არის ზეწოლა და არ შეუძლიათ, რომ მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში. იმის გამო, რომ ვიღაცა ახლობელი აწუხებს, ვიღაცას ასე ვთქვათ,
აწუხებენ იმისთვის, რომ რატო დგახართ ამ ადამიანების გვერდით, იცით თქვენ ალბათ ფაქტები იმის შესახებ, რომ მე ახლა ამ მომენტში მიმდინარეობს, აი თქვენ ვადგენთ რა მოხდა, როგორ მოხდა მაგალითად სოფელ მელექედურში. ჩვენს კანდიდატს გოგო არის თამუნა ცხომელიძე, ვიცით რომ მიაკითხენ, უთხრენ რომ მოხსენე კანდიდატურა, არ დათანხმდა და შეგვატყობინა რომ აი ფაქტები როგორც კი გვექნება იმის დაზუსტებული რომ ხო, თუმცა აცხადებთ რომ ეს არის ხელისუფლების ბრალი რომ ეს ხდება, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ ხდება ამის დადასტურება. კანდიდატები ყველა ჩვენ შეკითხვაზე ამბობენ რომ მსგავსი არის. ის რომ ხელისუფლება ამ ყველაფერს ისე აკეთებს და იმპირებით აკეთებს, რომ ეს ადამიანები იძულებული არიან რომ კანდიდატურა მოხსნან, მაგრამ არ დაასახელონ ის პირები, ვინც მათ აწუხებდა და მიყავთ იმ მდგომარეობამდე რომ კანდიდატურა მოხსნას. ბატონო მერაბ, ოპოზიციის ამბრალდებებზე რა სიტყვით, ჩვენ გვაქვს მართლა ფაქტები, როდესაც არადასტურებენ, მაგრამ არის შემთხვევები, რომ პირად საუბრებში ამბობენ, რომ ამბლოდ ასია. უპირველეს ყოვლისა, მე ვსალმები ჩვენ სამომრჩეველს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვერანაირად ვერ დავეთანხმები აი ამ გარემოებას, იმდენად რამდენადაც ჩემთვის პირადად მიუღებელია ესეთი ფაქტი, რომ ადამიანი იყოს კანდიდატი, უჭერდეს ხარს კონკრეტულ სუბიექტს, რომელსაც ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენს, ქართული ოცნება იყოს ამ ერთი გუნდის პრინციპით მომუშავე ადამიანები და რომლებიც მე ხსნიან კანდიდატურას. როგორ უნდა იყოს, მაშინ უნდა იყოს კონკრეტული ფაქტები ამ საკითხთან დაკავშირებით, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ ვერაზროს ვერ წარმოადგენს ამ შემთხვევაში ვერც ნაციონალური მოძრაობა, ვერც სხვა სუბიექტი, ქედან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გვაქვს არანაირად განცდა იმის, ვინმესთან მივიდეთ, მოახსნევინოთ განსხვავებით ნაციონალური მოძრაობისგან, რომელსაც წლების განმავლობაში სწორედ აი მეთოდებით ახერხებდნენ ყველა იმ ადამიანის დაბლოკვას, ჩახსნას, ეგრეთ წოდებულ ჭალებში ამბობ, რომელიც აქამდე ხდებოდა. ამიტომ თქვენ გაქვთ ამის გამოცდილება. ბატონო მერაბ, მე მინდა თქვენ ერთი რამ შეგახსენოთ და მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ, რომ ჩვენ ვიცით. ჩვენ ვიცით ნამდვილად, რომ თქვენი პარტიის ქართული ოცნების კანდიდატებთან არავინ არ მივა და არ მოთხოვს რომ კანდიდატურა მოხსენია. მაგრამ ჩვენს კანდიდატებთან, აი დათომ ჟევანაძის მაგალითი მინდა მოგიყვანოთ სოფელ მაკვანეთიდან, მინდა ჭანიეთიდან, სოფელ ჭანიეთიდან. გამგებელი იყო ეს ბიჭი, თქვენ იცით. კი ბატონო. რა ზეწოლები, რა? საიდან კონკრეტული ფაქტი გაქვთ ამის რომ ამბობთ მაგას? აუცილებლად დაგიდებთ ამ კონკრეტულ ფაქტებს. რომ დადებთ, მაშინ არ. კი ბატონო. კი ბატონო. რა ვერაფერსაც ვერ დადებთ, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტური ტყუილი და თქვენ იცით რამდენჯერ დაიბარე. ყოველ შემთხვევაში მე როგორი და არ ვიცი უკაცრავად, მაგრამ ის რომ რომელიმე ადამიანი და წარმომადგენელი ქართული ოცნების მხრიდან იქნისული გამორიცხულია, მე ამას ვერ დავეთანხმები, უბრალოდ ვერც დაგიდასტურებთ, ვერც უარყოფ, იმიტომ რომ ამის შესახებ ჩვენს გუნჩი ანალოგიური ფაქტი, ანუ მსგავსი ფაქტები ნამდვილად გამორიცხულია. ბატონო კანდიდატო, ერთი რამ მინდა გითხოთ. თქვენ ფიქრობთ, რომ ხუთმა კაცმა, ათმა კაცმა, 15მა კაცმა ერთდროულად მიიღო უცებ გადაწყვეტილება, რომ დაეტიებინათ საარჩევნო მარათონი და გასულიყვნენ ამ ბრძოლიდან? ისინი არ არიან ალბათ, ვერ იზიარებენ ბოლომდე თქვენს ხედვას, თქვენი პოლიტიკური გუნდის ხედვას და ამიტომაც სხვა არ ამგონია. თუმცა ბატონო მერაბ, ეს ფაქტები კანდიდატურების მოხსნის დაფიქსირდა მათ შემდეგ, რაც პრემიერმა გააკეთა გურიაში თქვენი წარდგენისას განცხადება, რომ ისინი არ დაუშვებენ სხვა პოლიტიკური ძალის გამარჯვებას. ეს იყო სიგნალი იმის, ბატონო მერაბ, რომ ეს იყო სიგნალი იმის, რომ ემოქმედა უკვე ყველა სტრუქტურას. ემოქმედა უკვე იმ ადამიანებს, რომელი ადამიანებიც ეხა შალვა, ნუ თქვენი ოფისიდან არიან ადამიანები, რომელი ადამიანებიც ზეწოლას ახდენენ კანდიდატებს. აბა კონკრეტული მაგალითი. კონკრეტული. არიან ეს ადამიანები. როგორც გვექნება ჩვენ ამის, აი ჩვენ მუშაობთ ამ საკითხთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, ჩვენ გვექნება ამის კონკრეტული ფაქტები, ჩვენ გვექნება ამის აუცილებელი და მამტკიცებელი საბუთი და აუცილებლად დავაწყობთ ამ ყველაფერს, ჩვენ მოგაწყვეტთ პირველად. მაგრამ როცა ამბობთ რომ ვთქვათ კონკრეტული პირები არიან მათი პარტიის ოფისში, ვინც ზეწოლას ახსენებს, წინა გადაცემაში იყო სტუმარი ჩვენთან გამგებლობის კანდიდატი ჩოხატაურიდან, ბატონი გურამ ჩალაგაშვილი, მაგრამ კონკრეტული ფაქტები დაუსახელა უმანაც. შეგიძლიათ კონკრეტული ფაქტები და კონკრეტული სახელები? მე არ მინდა ამ ფაქტებთან დაკავშირებით ამ წუთში საუბარი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ფაქტები ამ მომენტში არა, ამ მომენტში ეს ფაქტები სწავლობთ ჩვენ ამ ყველაფერს ამ მომენტში და გააძლევთ პირობას, რომ პირველი თქვენ მოგაძვრეთ ამ ფაქტებს ჩვენ.
დიდი მადლობა ექსკლუზივისთვის და დაპირებისთვის, იმედი ეს იქნება, იმიტომ რომ მაგრამ აქ მომიდა აუცილებლად ნიშნავ რომ რამდენიმე კონკრეტული შემთხვევა გურია ნიუსის პრესმატულმა გადაამოწმა და ყველა კანდიდატმა უარყო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ისინი იყვნენ. ა სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ ისეთი ადამიანების ხდება ეს მოქმედებები, ისეთი ადამიანებით ხდება. რომელი ადამიანებიც ამ კანდიდატებზე საუბრობ? ერთი წუთით და გეტყვით. ამ კანდიდატების მიერ ვერ სახელდება ეს ადამიანები, იმინაირი ადამიანები მიყავენ ამ კანდიდატებთან. კატეგორია და კატეგორია მაინც აღნიშნეთ, ანუ ვინა, რა კატეგორიის ადამიანები არიან? ახლობლები შინაურებით მიდიან. ჩვენი წარმომადგენლები. ჩვენი წარმომადგენლები სწორედ ამ ბიძაშვილებთან ერთად ესაუბრებიან და ღებულობენ გარანტიას იმისას, რომ რომელი კონკრეტული მაგალითი თქვით, ეხა რა ატყუებს საზოგადოებას? თამუნა ცხომელიძის სიტუაციაში დაურეკა ბიძაშვილმა, შეახვედრა პიროვნებას და ვერ ასახელებს იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ გაძიროს უნდა ბიძაშვილი ფაქტიურად. ვინ? ამას თუ თქვენ გაქვთ სურვილი, მე მაქვს, აი ახლა თქვით, ღია თქვით, რატო ატყუებს საზოგადოებას? როგორც კი იქნება დამადასტურებელი? დადასტურებული ეს ინფორმაცია? დადასტურებული არის, ამას არ იტყვილება კანდიდატები. აკა თქვენგან აუცილებლად ნაციონალურმა მოძრაობამ როგორ უნდა თქვას რომელიმე პოლიტიკურ სუბიექტზე, რომ ვინმეს აშინებენ და იმას კანდიდატურას აწერენ? კანდიდატო ერთი რომ მე და შეგახსენოთ, თქვენ შეშინებები გაკლიათ ადამიანები? მოდის, ვინ კონკრეტული მაგალითები გითხარით? იარაღი ავტომატი რამდენიმე დღის უკან მეჩავდება ოზურგეთში. ეს ინფორმაციას? ეს ინფორმაცია ფაქტია. ეს არის ფაქტი და მიმდინარეობს გამოძიება. დადებს გამოძიება. რამდენი შესაბამისად? კი ბატონო, მაგრამ ხლება რომ ეს ან დაადასტუროთ ან უარყოთ, ამიტომაც ფაქტი რაც არის. კი ბატონო, მაგრამ ეს ოპოზიციური კანდიდატების წინააღმდეგ როდესაც ხდება? მე ვარ რომ სწორედაც რომ მივა გამოძიება ძალიან ლოგიკურ დასასრულამდე და ეს თემა რომელიც აი ესე აქტუალური გახდა დღეს, დამერწმუნეთ რომ ძალიან მალე როგორ დასასრულამდე მიდის, როგორ ჩემი თავრება იძიებს საქმეებს და მიდის ლოგიკურ დასასრულამდე, რა? ეს გასხოვებით არატერორებენ არავის და არ იმაშვებიან. არა, მევცემე დეპუტატები, მევცემე ბიზნესმენები, მევცემე ადამიანები, რომელი ადამიანების თქვენ თავრობის დროს არის ნაცემი? ვინცემა? ვინ კონკრეტულად ვითხარ ვინ სად რა ვინცემა? თქვენ არ იცით რომ ციკლაური იცემა? ციკლაური. დიახ, გასაგებია. კი და მერე? თქვენ არ იცით რომ კოდუა იცემა? კოდუა იცემა. არიცით ხო? როგორ არ ვიცი, მაგრამ ეს ხო დადასტურებულია. ხო გამოიძიეთ. ბოლომდე ხო მიიყვანეთ ეს? მივა, მოდის, ძალიან მალე, ძალიან. როცა თავრობაში აღარ იქნებით, მივა აუცილებლად. ჩვენ თავრობაში ძალიან მივიყვანეთ, ამას ჩვენ გარწმუნებთ და ამ თემებს დაპელირება. ეს ხარ გონია და დიდხანს იქნებით, მაგრამ სიცრუით დიდხანს ვერ იქნებით ხელისუფლებას. ხელი ცხოვრება ამის მიღებას გაძლევ. 10 წელი მაგასაც. იცით თქვენ ამ სიცრუეს დღევანდელ დღეს სიცრუე არის, ამ სიცრუეს იცი მოსახლეობა როგორ ხდება, თქვენ პირადად იცით? და გაძლევთ პირობას, რომ მოსახლეობა მიიღებს თავის გადაწყვეტილებას. ნამდვილად მიიღებს? აი, ნამდვილად მიიღებს აუცილებლად. ჩათვალეთ, რომ ეს იქნება მოსახლეობას. ყვირს ძალიან მოკლე ფეხები აქვს და გაძლევთ პირობას, რომ მოსახლეობა ამის შესახებ ყველაფერი იცის, ძალიან ძალიან კარგად იცის ყველაფერი და მიიღებთ იმას, რომ აუცილებლად გექნებათ ჩვენსავით წარე გაკვეთილი 2014 წლის 15 ივნისის. დიახ. როცა მიიღებ იმას, რაც გაქვთ მისაღები. სინამდვილეში ხარ. ხარ რეკლამა ვნახოთ და რეკლამის შემდეგ ძალიან მაინტერესებს ეს წარე გაკვეთილი, როგორ მიიღეთ თქვენ და რას აკეთებთ იმისთვის, რომ გავსი გაკვეთილები კიდევ წინ არ ქონდეთ. კი ბატონო. კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ რიგებთ ქალაქის წყალმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ რიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა მერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება. ქართულმა ოცნებამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქცევადი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო,
დეპოლიტიზირებული პოლიცია. სიტყვის თავისუფლება. წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი. სტაბილური საინვესტიციო გარემო. განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა. ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. ჩვენ ისევ ეთერში ვართ. ანონსის დროს თქვით და ძალიან მაინტერესებს თქვენი წარე გაკვეთილი როგორია და რა გაქვთ სათქმელი იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც ასე ვთქვათ 9 წელი ემსახურებოდი და დღეს ძალიან ბევრი უკმაყოფილო ადამიანია. აი სწორედ მაგაზეც საუბრობდი გალბატონო ნატო წეგან, რომ 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩვენ მივიღეთ ძალიან წარე გაკვეთილი ნაციონალურმა მოძრაობამ გაკვეთილი, რომელსაც აი თქვენ იცით, რომ ჩვენი უდიდესი ადამიანი ბრძანებდა, რომ გამოცდილება ეს ისეთი სკოლა, სადაც ბრიყვნეც კი ჭკუას სწავლობენ. აი ნამდვილად დამეთანხმებით ალბათ, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყავდა და ყავს ადამიანები, რომლებიც აი მართლაც განათლებულები და მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებასთან შედარებაც კი არ შეიძლება იმ დონის, რომელ დონესაც წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში და პარლამენტში და ნამდვილად ვერ შევადარებ. იქედან მომდინარე, რომ 80% ქართულ ოცნებას უთხრობს. ამ საუბრებს, ამ დებატებს, ამ ყველაფერს ჩვენ უსმენთ. ჩვენ უსმენთ ამ ყველაფერს და ვიცით, რომ ვინ როგორ და რანაირად საუბრობს. მე ერთი რამ მინდა, მე მინდა ძველი დრო, როდესაც თელი გეტყვით ამ წამზე მაგის შესახებ. გეტყვით ამ წამსვე ყველაფერს მაგის შესახებ. სწორედ ეს იყო თქვენი. მე სწორედ ამას ვამბობ ქალბატონო ნატო, ჩვენ როცა დავკარგეთ მოსახლეობასთან ურთიერთობა და კაბინეტებში ჩავიკეტეთ, აი ამის შემდეგ დაიწყო ყველაფერი და ამის შემდეგ მივედით ჩვენ იმ მდგომარეობამდე, რომ 2012 წლის 1 ოქტომბერს წავაგეთ არჩევნები. დღევანდელ დღეს კაბინეტებში ჩაკეტილები არიან ქართული ოცნების წარმომადგენლები, ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ ხელისუფლებაში და გონიათ, რომ ყოველთვის ხელისუფლებაში იქნებიან და ხალხი არ წყვიტავს არაფერს. მაგრამ მინდა ნამდვილად გითხრათ. თუ ვიქნებით თქვენი ოპონენტი და გეტყვით, რომ განსხვავება ნამდვილად არის, რასაც ვერ ვიტყვით ჩაკეტილებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ის პერიოდი, როცა თქვენი წარმომადგენლები არც ინტერვიუებს აძლევდნენ, პირიქით ქვებით მოგზდებდნენ, კამერებს გვიმტრონდნენ და ასე შემდეგ. ამ ხელისუფლებას ეს ცვლილება ნამდვილად აქვს, რომ მედიასთან უფრო მეტად კონტაქტურია და ხალხსაც უფრო მეტად ხვდება. ამიტომ გეუბნებით, რომ რატომ, რა ბერკეტები გაქვთ თქვენ იმისთვის, რა შეგიძლიათ დაზუსტებით თქვა და მორჩეველს უთხრათ, რომ იგივე არ იქნება თქვენი გამარჯვების შემთხვევაში? მე ვიცი, რომ ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა შეცდომები, ჰქონდა გადაცდომები და ხშირ შემთხვევაში დანაშაულებრივი გადაცდომებიც კი თავის მართველობის პერიოდში. მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ ის ადამიანები, ვინც ყავდა შემოტმასნელი, ვინც გამარჯვებულის გვერდით ყოფნას არჩევს ყოველთვის, დღევანდელ დღეს ეს ადამიანები ჩამოიშორა ნამდვილად და იცით თქვენ რა გუნდი არის დარჩენილი, ვინ ვართ, რა ვართ, სიდან მოვდივართ, როგორ მოვდივართ. ჩამოიშორა თუ ჩამოიშორდნენ? ჩამოქშორდნენ და ჩამოიშორა თან კიდევ. აი აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ ის ადამიანები, ვინც დღეს ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ თავისი გამარჯვების შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებენ, რომ ეს ადამიანები ისევ შემოეტმასნონ, არ დაუშვებენ, რომ მოსახლეობასთან გაწყვიტონ კონტაქტი, ჩვენ გვექნება ყოველ დღიური, ყოველ დღიური შეხვედრები მოსახლეობასთან, მოვისმენთ მოსახლეობის პრობლემებს და ამ პრობლემებს აუცილებლად გადავწყვიტავთ ისე, როგორც სახალხო ხელისუფლებამ უნდა გადაწყვიტოს. მე თქვენ იცით, რომ მოსახლეობა ჩვენ როგორ გღებულობს, ოზურგეთის რაიონის მოსახლეობის განწყობა იცით თქვენ. მე ვიცი თქვენ როგორ ხვდებიან, რას გეუბნებიან, როგორ გეუბნებიან, როგორც თქვენ იცით, ჩვენ როგორ. მე ბატონო მერაბ, მინდა გითხრათ ნამდვილად და დაგარწმუნოთ ერთ რამეში, რომ თუ თქვენ იმის იმედი გაქვთ, რომ თქვენ ამარჩევნებში გამარჯვებული იქნებით, ძალიან დიდ შეცდომას უშვებთ, შემიძლია აქედანვე გითხრათ. მარტო ჩემი მოსაზრება არ არის ეს, ეს არის მთლიანად რაიონის მოსაზრება. იცის ხალხმა ვის უკეთებია საქმე, როგორ უნდა აკეთოს საქმე და აქედან გამომდინარე იცის მოსახლეობამ, რომ ჩვენ აუცილებელ და გარდაულად უნდა მოგვიყვანოს ხელისუფლებაში. იმიტომ რომ ქვედა დონეებიდან მოსახლეობამ შეძლოს ზედა დონეებს, ცენტრალურ ხელისუფლებას მაგისთვის და დრო რომ რამის სასიკეთ თუ გაიკეთებინათ, მაგრამ გამგებელთან, საკრებულოსთან ერთად მოსახლეობა აპირებს, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას მოთხოვოს იმ დაპირებების შესრულება, რაც
შეპირდა ქართველ ხალხს, მოატყვილა შემდეგ, ასე რომ ვთქვათ, გადააგდო ქართველი ხალხი თქვენმა ხელისუფლებამ. იქიდან გამომდინარე გადააგდო, რომ თქვენ იცით ნამდვილად, რომ თქვენ შეპირდით ხალხს პენსიები, სად არის ის ლარი, რომელსაც პირდებოდით მოსახლეობას, რომ სააკაშვილს მიაქვს ჯიბეში და აუცილებლად დავაკლებთ ბენზინს. რამდენი თეთრით მოუმატეთ ბენზინს? იპასუხებ. გეკითხებით, რამდენით მოუმატეთ? კი არ მოაკელით, მოუმატეთ. იპასუხებ. რა გააკეთეთ იმისთვის, რომ დაპირებაც არის ბენზინის ელექტროენერგიის გადასაყიდად რომ მოაკელით, ამით რა გააკეთეთ? სოფლებს, რომლებსაც არ ქონდა გამრიცხველიანება და უნდა გაკეთებულიყო, შეუწყვიტეთ ეს თქვენ მინისტრის, რომ სამი თეთრით ჩამოკლებულიყო დენის საფასური. მაგრამ იცოდეთ, რომ ჩვენი სოფელი მაგალითად თისპირი და სხვადასხვა სოფლები რაიონის იხთის 15 თეთრამდე გადასახადს ელექტროენერგიაში, იმისთვის, რომ საერთო მრიცხველებზე არის ჩამოკიდებული და ყოველ თვეში არის იმდენი დავალიანება, არის, რომ 15 თეთრის გადახდა უწევთ. მიმდინარეობს არა. მოდი ახლა თქვა და ამდენი არა, ერთია, უნდა გავცე პასუხი რა, იმას, აი მიტმასმილებთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა უპასუხო. იმიტომ რომ ეხლა მიტმასმილებზე როცა საუბრობს ბატონ შალვა და ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა, ხა ბატონ ნატო თქვენ ძალიან კარგად იცით, თელი პოლიტელიტა ნაციონალური მოძრაობის იყო შევარნაძის გუნდში აღმოცენებული და გაზრდილი ადამიანები, რომლებმაც ამის შემდეგ შემოტრიალდნენ და სხვა პოლიტიკური ორგანიზაცია ჩამოაყალიბეს. როგორ გეკადრებათ პატრიციონ? კი ჩამოაყალიბეს, მაგრამ როგორ ჩამოაყალიბეს? პატრიციონ, თქვენ არ იცით როგორ ჩამოაყალიბენ? ჩამოაყალიბენ იმით, რომ შევარდაძის ხელისუფლება არ მოწონდა ნაციონალური მოძრაობის ერთ ფრთას. იცოდა, რომ ჩადიოდა დანაშაულები. ის უკვე აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური იმ მაგალი თანამდებობით ცდილობდით, სწორედ რომ გვეკეთებინა საქმე ხალხისთვის და როცა შეხედეთ, რომ შევარნაძე არ აძლევდა ამის საშუალებას, ამის შემდეგ მოხდა სწორედ რომ გამოეყო ცალკე ფრთა ახალგაზრდების, რეფორმატორების ფრთა, რომელმაც უარყოფა საქართველოს საქართველოში. რომელმაც 10 წლის განმავლობაში რა გააკეთეთ? მაგიტო დაგისვა წერტილი ქართულმა მოსახლეობამ. 10 წლის განმავლობაში ჩვენ რა გავაკეთეთ? 14 ლარიანი გაყინული პენსიებიდან 150 ლარამდეები და თქვენ ბრძანეთ წინა გადაცემის დროს, თქვენ ბრძანეთ წინა გადაცემის დროს 100% თუ მოუმატეთ პენსიებს, იცით რომ 100% რამდენია? 10 ლარი ზრდიდი და ამას და 75 ლარი. ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ ლარზე და იმ ძალიან ბევრს იკეთეს, რომელიც ძალიან გთხოვთ, რომ ძალიან გთხოვთ, დაიარეთ. მე ვიცი, რომ თქვენ გამოითხოვეთ რაიონიდან ბიუჯეტი ხარჯვის ნაწილის და ყველაფერზე ჩაგეხედათ, მაგრამ მინდა გითხრათ, 2 დღეში და 3 დღეში რაიონის ბიუჯეტს ვერ შეისწავლეთ პატრიციონულო. აქედან გამომდინარე გეუბნები. აქედან გამომდინარე გეუბნები მე თქვენ. რო იცით თქვენ ნაციონალურმა მოძრაობამ რა ქვეყანა ჩაიბარა, რა გადმოგაბარათ და თქვენ დღეს გაპარტახებისკენ მიყოლდება. დღეს ხელისუფლებას ნაციონალურმა მოძრაობამ გადმოაბარა ხელისუფლება, რომელშიც იყო ყველა სისტემა. ხალხმა გადმოგაბარა. ხალხმა, მაგრამ ხალხმა გადმოგაბარა. ხალხმა სწორედაც, სწორედაც ხალხმა რო გაძლევაბარათ ეს ქართულმა, ქართულმა ოცნებამ ჩვენგან ჩაიბარა, ჩვენგან ჩაიბარა დემოკრატიულად, დემოკრატიულად. კი ბატონო, კი ბატონო, ხალხმა გადაწყვიტა ასე, რომ თქვენი ძალისთვის მიეცა, თქვენი ძალისთვის მიეცა მანდატი იმის, რომ ყოფილიყო ხელისუფლებაში თქვენი ძალა, მაგრამ ეს გააკეთა იმისთვის, რომ თქვენ უამრავი ტყუილი შეპირებით მოატყვილეთ მოსახლეობას. ტყუილი შეპირებით. თქვენ იცით, რამდენი თეთრით დაუგელით ბენზინს? კონკრეტულად მიპასუხეთ ამ კითხვაზე. რამდენი თეთრით? ძალიან ბევრი. არის ტიპიკურად დაილაფებას, რამდენი თეთრით მოიდა? არ არის რეალო, ნუ იტყვილებდა, ნუ ატყვილებ, მართლა. ის ვატყვილებ, კაცო, ლარი დავაილაფებთო, თქვენ არ პირდებოდით მოსახლეობას? არავის არ უთქვია და ეს კონკრეტული მაგალითი არ არსებობს, მაგრამ როგორ ვაპარავ გამას? იმას ლაპარაკობ, რასაც გეუბნები. პირისპირ ზივარ და მატყვილებ, თვალებში მაგრინ აცარს და მეუბნები, რომ ლარი როგორ გეკადრებათ? გადაწყვიტოს მოსახლეობა ვინ არის მატყუარა? მე თუ თქვენ? ნამდვილად გადაწყვეტ. ერთი ლარი მეუბნებით, რომ არ შეპირდებათ მოსახლეობას, თქვენ შეპირდით. გავსი რა, მაგრამ და პენსიებს მასე მიუმატეთ მოკლების ნაცვლად. მე გდავსვამ. გაყინული პენსიები მივიღეთ ბოდიშით. წეხან ამაზე მე და პენსიაზე გავცე პასუხი. გაყინული პენსიები მივიღეთ, რომელი პენსიებით დავარიგეთ. იმის შემდეგ გავზარდეთ პენსიები და 2013 წლის სექტემბრის თვეში. დგება ბიუჯეტი, პატრიციონულო, თქვენ თუ არ იცით, მე შეგახსენებ. ძალიან კარგად. დგება ბიუჯეტი, რომელშიც იყო ჩადებული 150 ლარიანი პენსია ნაციონალური მოძრაობის მიერ. და ეს როგორ იყო, იცით? პირველი იანვრიდან ერთი წუთით პირველი გეკუთ მაგასაც, სწორედ მაგასაც გეკუთ. ზუსტად პირველი იანვრიდან უნდა მიეღო მოსახლეობას, აი ბატონო ნატო თქვენ ეს იცით, პირველი იანვრიდან უნდა მიეღო 150 ლარი მოსახლეობას და თქვენ გადაუდევით
ან 50 დარის მიდარა სექტემბრიდან გაეცი. სექტემბრიდან გაეცი ეს თანხა. ეს ყველაფერი თქვენ, ამიტომაც. სწორედაც მე მინდა გითხრა თქვენ, თუ გაინტერესებთ მაგაზეც გაგცემთ პასუხს, ჩვენ გვექნება. ჩვენი ხელისუფლების. მე მაქვს კონკრეტული. კი ბატონო, ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის პირობებში ექნება მოსახლეობას იმის უფლება, რომ სიცოცხლის უფლება ექნება ყველას. აუცილებლად. კი მაგაზე გაგცემთ. კი ბატონო. ბატონო მერაბ. როგორც კი მივალთ მაგასთან, მეც გაგცემ მაგასთან დაკავშირებას. თქვათ, გამრიცხვალიანებაზე დაწყებული პროექტების გაგრძელებაზე ასე შემდეგ. ის რომ ქართულმა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, იგი პროექტები არ გაგრძელებულა ფაქტია. და ამ ფაქტის რიგი პროექტები არ გაგრძელებულა. მაგალითად, გაზ მომარაგება, რის გამოც აქციებიც იმართება. დავასრულებ. აქციებიც იმართება, გზაც გადაკეტა მოსახლეობა. და ეს არ არის ერთეული შემთხვევა, ძალიან ბევრი შემთხვევა, სხვა თქოს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა კიდევაც, რომ სადაც მივიდა, ყველგან გასთხოვენ. ფაქტია ის, რომ გაზ მომარაგება, გამრიცხველიანება, წყალმომარაგება, რომელზეც ამდენი წელია, თქვა, კი ბატონო, ვიცით რომ 9 წლის განმავლობაში პირდებოდა, თქვენ რომ მოხდი წელიწადნახევრის განმავლობაში წყალმომარაგებაში ისე პრობლემაა, ოზურგეთი ავიღოთ, თქვენ გუბერნატორის მოადგილეც ხავე და ალბათ გექნებათ ეგ ინფორმაცია. გაზმომარაგებაზე პრობლემა, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობა ითხოვს გაზს და სამწუხაროდ ასად გაყვანთ თითქმის არც ერთ სოფელში გაყვანილი და აქციებია, იგივეა გამრიცხველიანება. ამაზე რა თქმა უნდა არ მეჩამერთოს. არა, დავასრულებ. აუცილებლად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, სადაც გზა გადაკეტეს, თქვენ თუ გძანდებოდეთ, იქ მე არ ვიცი, მაგრამ კონკრეტული აი მოსახლეობის განწყობა რაზე იყო იქ საუბარი. მე მესმის რომ აბსოლუტურად ყველგან არის დასასრულებელი ეს პროექტი, რომელიც დაწყებულია და ძალიან ბევრ სოფელში და ძალიან მალე მოხდება ამ ყველაფრის ბოლომდე მიყვანა, მაგრამ როგორ ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს და იკითხეთ ეს საიდან იყო, რატომ აღელდა ეს მოსახლეობა, რატომ გადაკეტა, რომ ეს იყო ან ახლობლობით, ან ვიღაცის მეგობრობით მიყვანა იმ კონკრეტულ ოჯახებამდე გაზის, სადაც არ გრძელდებოდა ამის შემდეგ. მხოლოდ უბნებს არჩევდნენ, ისეთ უბნებს, სადაც შეიძლებოდა მისულიყო ეს გაზი და ამის შემდეგ არცად არ გაგრძელებულიყო, ანუ პრიორიტეტს ანიჭებდნენ. არჩაგებდებით, მაგრამ ძალიან სასაცილო რამეს ამბობთ პატივცემ. სასაცილო ძალიან ხოთ, რა ეხა სასაცილო ვინაა? ძალიან საინტერესო. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ ამ წლების განმავლობაში დარჩენილი 10 წლის რთული მემკვიდრეობა. მე დამეთანხმებით ალბათ, რომ ყველა პროექტის, ყველა სოფელში ან პროექტის ბოლომდე დასრულება წელწადნახევრის განმავლობაში, ან წელწადნახევარიც არ გამოდის, იმიტომ რომ მათი პრეზიდენტი და მათი ხელმძღვანელობა იყო ყველგან საკრებულოებში და გუბერნატორებს და ყველა, ან რომლებიც ხელს უშლიდნენ პირდაპირ ყველა იმ წამოწყებულ პროექტის ბოლომდე მიყვანას, რაც შეეძლოთ ყოველ შემთხვევაში. ამიტომაც ეს პრობლემები მოდის ამდენი წლის განმავლობაში ერთობლივად, მე მესმის, რომ პრობლემა დარჩა. მაგრამ ყველაფერი, ყველა ის პროექტი, რომელიც დაწყებულია, თუნდაც გაზიფიკაციით, წყალმომარაგების რამდენი წლის განმავლობაში არ ქონია ასკანას და თისპირს წყლის პრობლემა, ვიცი და ალბათ. ხომ ვიცი რომ ჯუმაცაცა პრობლემა, ვიცი რომ მელექედურსაც აქვს ძალიან ბევრს, მაგრამ უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც აი 1.2 მილიონ პროექტი კეთდება და ფაქტობრივად ასკანის და თისპირის მოსახლეობა ძალიან მალე წყალს მიიღებდა და დასრულდება. ასევე იწყება დაბაურეკის კომუნიკაციების შეცვლა თავიდან ბოლომდე, სადაც სახანძრო მანქანა ვერ შედიოდა, რომ სადაც დაგეგმარება არ არსებობდა ელემენტარულად სახლები და ამიტომაც არის შეჩერებული და ეს არის დაახლოებით 3 წლიანი პროექტი, რომელიც არ მომხდარა და იქ კომუნიკაცია, ყველა კანალიზაციის სისტემის გამოსვლა, წყლით მომარაგება დასრულდება ძალიან მალე, დაწყებულია ეს პროექტები. ამიტომ ის დაწყებულია, ხო არ გახსოვთ გადაცემულო? ჩვენ დაწყებულია და ჩვენო გავაგზელებთ. ბატონო კანდიდატო, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ფალებში ნაცრის შეკრა, იქე და გამომდინარე რომ ჩვენი დაწყებული პროექტები ხო ეს არის ამ შეგვიძლია მიიფისოს. მიიფისა ის პროექტები, რომელიც დაიწყო ნაციონალური მოძრაობის დროს. შეგიძლიათ კონკრეტული ადგილები დამისახოთ? წავიდეთ ურექსში, მოდის გიხდით ერთი წუთი. წავიდეთ ურექსში და ნახოთ, სადაც შეაჩერა ნაციონალური მოძრაობა. შენებლობა სწორედ იმ ადგილზეა დღესაც შეჩერებული. 1 მეტრი არ გადანაცვლებულა პლიაჟის მშენებლობა. რა ადგილას? პლიაჟის ჯის მშენებლობა არ გადანაცვლებულა 1 მეტრი. რა სხვა პლიაჟის მშენებლობა? ალბათ ბულვარს გულისხმობთ. ბულვარს გულისხმობთ. დიახ და თქვენ იცით რომ აი სწორედ მაგას ვამბობ, რომ დღეს იქ მოსახლეობას როცა ხვდები და შევხვდი, განაწყნებულები არიან, იცი რაზე? იმიტომ რომ ეს პროექტი, რომელიც ჩვენზე არა, თქვენზე, ჩვენ ჩეკით მოსახლეობას. მე ვიცი რომ ეს 7 კაცი შეხვდა და მოშემდე 25. ა, კი ბატონო, თქვენ ხო ასე იყო ზუსტად. 7 შეხვდა. კი, საიდან დათვალეთ? საიდან მოგაქვთ ეს ისა, რა ქვია?
თუ ჩვენ ვასწრებთ შეხოთროს მე მიდიხარ ეგრევე ხალხი დაგხვდეთ თქვენს მიერ აი ამას აკეთებს თქვენს არა თქვენს მიერ არა როგორ გეკადრება თქვენს მიერ დევს მიდიხარ შემდეგ როგორ გეკადრება როგორ გეკადრება ძალიან კარგად თქვენ გიდევთ პირადად კარგად იცით პირადად თქვენ გიდევთ და შედის ნებისმიერი ადამიანი და ნახულობს არა თქვენ სადაც 7 კაცი და ხალხი ჩვენ დაგხვდა 25 და გითხრენ რა რასაც მოვიდა კანდიდატი ადამიანის ზონებსაც არ გაუკეთებია არაფერი როცა ამბობთ და ამბობთ მოსახლეობაზე როცა ამბობთ რომ ბუქსერით მოყავთო და ასე შემდეგ ადამიანები ამიტომაც ვამბობ რომ ჩვენ არავინ არ მოვყავთ ძალად ყველა მოდის თავისი ნებით თავისი სურვილით იმისთვის რომ თქვენ ამის მართლა გჯერავთ რა თქმა უნდა მჯერავთ თქვენ ამის მართლა გჯერავთ თქვენ ისე გჯერავთ ესა უბრალოდ ესა კონკრეტული ადგილები იქნება რომელიმე სოფლის განგებელს დაელაბარაკოთ სადაც თქვენ შედიხართ და კითხოთ რომ ეს ადამიანები იქნება ახლობელი არჩიოთ სადმე რანაირად მოდიან კითხოთ კონკრეტული ადგილები შეგიძლია დამისახელოთ ოზურგეთში სადაც გაზიფიკაციის სამუშაოები გაგრძელდება გაგრძელდება გაგრძელდა მომავალს ალბათ აი ამ ერთ წელიწად ნახევრის განმავლობაში კონკრეტული ადგილები ოზურგეთში სადაც გაზიფიკაციის სამუშაოები გაზიფიკაციის სამუშაოებს გეტყვით რომ პირველ რიგში დაწყებულ სოფელ მახარაძეზე როგორც კი ანუ მაგ იყო ხო გამოსვლები როგორც ვიცით არა ვიცი ვიცი ხოლგან დავდივარ მესმის მაგრამ იქ იყო ესეთი პრობლემა რომ ვერ შეასრულა თვითონ კომპანიამ და როგორ გეკადრებათ? მოდით რა, რომ მოვატყუილებთ მოსახლეობას. ისაც ყუილებთ. კომპანია, თქვენ თვითონ მოიხსენეთ ეს ვალდებულება. თქვენ მოიხსენეთ ეს ვალდებულება იმისთვის, რომ ხუთი თეთრი ჩამოეკლო ფასი გაზეთქილებულებისათვის. აა, ისევე როგორც ვერ შეასრულა მერიის ხიძე როცა ბრძანებდი თქვენ. ვერ შეასრულა ის კომპანია დაჯარიმებულია და აგზელებს იმ სამუშაოებს და გააგზელებს დააჯარიმებს 93000 ლარი, ასე რომ სხვა კომპანიის შემოსულ შემთხვევაში ის სამუშაო შეჩერდებოდა. ამიტომაც პატრიცემულო მე სოკარის დამცველად არ გამოვიგები მაგრამ სოკარი არის კომპანია რომელიც მისვალდებულებას ასრულებს და ყოველთვის თქვენ მოუხსენით ეს ვალდებულება და იმის გამო არა აქვს ვალდებულება რომ გააკეთოთ როგორ გეკადრება თქვენ ამბობთ სწორედ აი ამაზე თქვენ აკეთებდით აი ასე რომ რამდენი თეთრით ჩამოაგდეთ გაზს ბასი ერზო კომპანიების საფრთხე რამდენი თეთრით მოიკლო გაზის ბასმა ერზო კომპანიების ერზო კომპანიების რამდენი თეთრით მოიკლო გაზის ბასმა გეკითხები ერზო კომპანიების იმის რა ქვია თვითონ ხო პირდებოდით ხალხს ძალიან ხო რა ერთი ხო პირდებოდით განახევრებულ ტარებს გაზისას რამდენი თეთრით მოიკლო გაზის ბასმა განახევრებული არ პირდებოდა კონკრეტული ადგილები არ გაინტერესებს კი მაინტერესებს კითხოთ თორე თუ არ დაასრულა ისევე რაც ვერ გავგეთ კონკრეტულად სად გაკეთეო გეკითხებით რა თქმა უნდა გაკეთდება მეთქი მე ვამბობ ანუ არ დასრულ დასასრულებელი რო გაკეთდება უკვე თქვენ აღარ იქნება რო გაკეთდება იქ ჩვენ იქნებით უკვე მეც იმიტომ რომ სწორედ ამ სიტყვას ამბობ დღეს გაკეთდება და არა გაკეთდება და დაწებულია და პროექტები დასრულებული პროექტები არის გაზადებული ძალიან ბატონო კანდიდატო სოფელ ძიმითის მაგალითს მოგიყვანთ ჩამოვიყვანეთ სისტემი წელი იყავ და მაგალითი არაფერი არ გაკეთებიათ მეთქი თქვენ იცით რომ 2015 წელს ბოლომდე ყველა სოფელს ეხნებოდა გაზი ცენტრალური მაგისტრალი მაინც სოფელ ძიმითში ჩამოვიყვანე ცისფერი ალი ასეთი კომპანია არის რომელიც აპროექტებს ამ ყველაფერს მიმდინარეობდა პროექტირება ამ ყველაფერს შეგიძლიათ მოიკითხოთ შემდგომ ჩამოვიდნენ მეორედ რომ დაესვა წერტილები სად როგორ რანაირად ძიმითზე გესაუბრებით კონკრეტული მაგალითი მობრძანდა ბატონი კოტე შარაშენიძე მიიღო მონაწილეობა ამ საქმეში და დაგვეხმარა ნამდვილად შემეძლია თქვა რომ დაგვეხმარა იმ გაგებიდან გამომდინარე რომ ცისფერალთან სოკარის კომპანიასთან ყველასთან ურთიერთობაში შევიდა ჩვენ ველოდებოდით რომ ეს დაიწყებოდა და ალბათ დღე-დღეზე დაიწყება მაგრამ ეს რომ დაიწყება თქვენ ამაში არ მიიღიათ მონაწილეობა და თქვენ ამაში ვერც მიიღებთ მონაწილეობას უკვე ხელისუფლებაში ჩვენ ვიქნებით აგირო დაიწყება გაძლევთ ამის მიღებას აი ნახავთ თქვენ მაგისიმედი კონდენსატორი მაგისიმედზე ხარ დარჩენილი კი ბატონო მაგისიმედზე კი ვარ დარჩენილი ჩვენ ვართ იმისიმედზე დარჩენილი რაც გიკეთებია თქვენ და რაც გიკეთებია ჩვენ ნაციონალურმა მოძრაობამ თქვენ მოგცათ საშუალება იმის რომ ხელისუფლებაში მოსულიყავით იმიტომ რომ დაუშვა შეცდომა ხალხმა მოგცათ საშუალება ნუ ხალხმა მოგცათ აქედან გამომდინარე დაუშვა შეცდომა მაგრამ დღეს თქვენ იმდენი შეცდომები გაქვთ თქვენ აძლევთ რეაბილიტაციის შეცდომები დაბრუნების უფლებას ყველა ადამიანს მიეცით საშუალება თქვენგან განსხვავებით რომ ჩვენს პარტიას აქედან გამომდინარე ჩვენ მიშავი ყანები ხნათ ესვა შეასრულონ ისე როგორც არადროს არ თქვენ ამას სერიოზულად ამბობთ რომ ასე არასოდეს აკვეთა ჩვენ სიმიც ვათესინებთ. ჩვენ იცით 35 ლარი დააფინანსეთ წელს. ჩვენ 35 ლარი გეტყვით ამ წამსვე, მაგრამ 35 ლარი დააფინანსეთ წელს და 45 ლარის დამატება მოსახლეს მოუწია. სიმიცის მაგალითზე გეტყვით. უპრეცედენტო იყო, როდესაც სასოფლო სამეურნეო ყველა ის სწორედაც უპრეცედენტო იყო, იმიტომ რომ ჩვენი დატიებული ბიუჯეტი გამოიყენეთ. ჩვენი ბიუჯეტი და ვერაფერი ვერ გააკეთეთ 14 მილიონით გაარგვეთ ბიუჯეტი. 700 მილიონით გაარგვეთ ბიუჯეტი. ამ ფონზე 118 მილიონი დეირიგე თქვენ მოსახლეობას თავს შეაგდით ნაცარს ჩვენ დეირიგეთ 118 მილიონი 118 მილიონი პრემია დაირიგეთ
რომელი 118 მილიონიც იცოდეთ, რომ ქართველი ხალხი არ შეგარდებთ ამ თანხებს. იმიტომ რომ უჭირს მოსახლეობას არ შეგარდებათ. გაძლევთ ამის პირობას. დაიმახსოვრეთ. იმიტომ რომ იტყვილებით. დაიმახსოვრეთ. კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ რიგებთ ქალაქის ხალხმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ რიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა მერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება. ქართულმა ოცნებამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქცევადი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სიტყვის თავისუფლება, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი, სტაბილური საინვესტიციო გარემო, განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა, ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ ეთერში ვარ და ვაგრძელებ დებატებს. ბატონო მერაბ, თქვენთან მაქვს კონკრეტული შეხვედრა, ძალიან ხშირად დადიხართ შეხვედრებზე და სოციალურ ქსელში აქვეყნებთ ამ ფოტოებს. თქვენს გვერდზე ვხედავთ ადამიანებს, რომელთა მიმართაც არის ძალიან ბევრი შეკითხვები. მაგალითად გია მამაკაიშვილს. ადამიანს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს გაათავისუფლეს უკანონოდ დაკანონებული მიწების გამო. ამ თემაზე რა შეგიძლიათ გვითხრათ და ასევე აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ არც ერთი მათგანისგან მე არ მომისმენია განცხადება ამ თემაზე, ჩვენ უამრავი გამოძიება გვაქვს ჩატარებული, რომ ვთქვათ, რაღაც მოხდა, რომ ხელისუფლება იმ დროს ისეთი იყო და არ იყვნენ დამნაშავეები, მაგრამ გამოიყვანეს. თუ კი ეს ასე იყო, მაშინ შესაბამისი განცხადება უნდა გაკეთებულიყო. რატომ არიან ეს ადამიანები? ერთ კითხვას ეხლა თქვენ დაგისმართ. თქვენ გჯერავთ, რომ ვინმე ეს რაიმე ხელმოსაჭედი ქონდა ნაციონალური მოძრაობის დროს და იმას არ დაიჭერდნენ? მე კონკრეტული ფაქტებით გესაუბრებთ, კონკრეტული დოკუმენტები მაქვს ნაიახი, რომელსაც გია მამაკაიშვილს უკანონოდ დაკანონებული მიწა ქონდა, რომელიც უკანონო რას ქვია, მითხარით? უკანონო რას ქვია? შეგიძლიათ ლეგალიზაციის კომისიამ გასა უკანონოდ. რამდენ კაციანი სია იყო, გახსოვთ? კი, 384. დიახ. ამის შემდეგ ვიზე გადაწყდა ეს, ესა რა ქვია, ჯოხი. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ 14-მა სამართალდამცველმა 14 არის. 14-მა სამართალდამცველმა. მე მაქვს რეესტრის დოკუმენტები აბსოლუტურად. ეს ხო დეკლარირებული იყო ყველა აბსოლუტურად. დეკლარაციაში გატარებული ჰქონდა ყველა იმ საჯარო მუხელები. უკანონოდ იყო დაკანონებული, მაგალითად მე გეტყვი. არა, რეესტრის ამონაწერი რო ჰქონდა, რეესტრის ამონაწერი რო ჰქონდა, ანუ უკანონობას აკეთებდა მაგრის ხელისუფლება. რა თქმა უნდა, ამაზე არ უნდა. თქვენ ამბობთ, რომ ეს იყო. ამიტომ მე ამა თქვენ ამბობთ, რომ ოდესაც იყო ეს სისტემაში ეს განსაკუთრებულად ესეთი განსაკუთრებული ორგანო, რომელსაც ყოველთვის სიამაყით აღნიშნავდნენ, რომ ესეთი რაღაც შეუქმნით გავაკეთეთ, იმ საჯარო რეესტრმა დააკანონა ეს ყველაფერი, ხო ასე? ყველას ჰქონდა ამონაწერი საჯარო რეესტრიდან. ამიტომაც დარღვევა ამ შემთხვევაში ვის მხარეს შეიძლება ჩაითვალოს? ვინ დაარღვია? როდესაც ადამიანები, მაშინ თქვენ ამბობთ, რომ 385 ადამიანი დამნაშავეა? არა. 385 არა, მაგრამ როდესაც სამართალდამცველი. რა თქვია სამართალდამცველი? როდესაც ისარი ჩეულებრივი ადამიანი, რომელმაც მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილება, როგორც ჩეულებრივი მოქალაქე. რომელმაც ლეგალიზაციის კომისია ჩეულებრივი მოქალაქე. ეს ნაწერი სია. ჩეულებრივი მოქალაქე. უნდა დაკანონებულიყო. ჩეულებრივი მოქალაქე. თქვენ კარგი 14 კაცზე ხო საუბრობთ? დანარჩენს რას უშვებით? ანუ ისინი დამნაშავეები არიან, თქვენ ამბობთ? რიგი იყო შემთხვევა 83. არა, არა, რიგი. მოდი ასე ვთქვა, რიგი რაშუაში არ იყო დამნაშავე და ძალიან კარგად ქონდა გაკეთებული ერთი წუთი. მას არ ქონდა ის წინაპირობები, რაც საჭირო იყო იმ დროინდელი კანონმდებლობით. დიახ. მათ მიწები არ ჩააბარეს. ესეთი ძალიან ბევრია. თქვენ გინდათ რომ კონკრეტული მაგალითი მოგიყვანოთ, რომ ადამიანებს, რომლებსაც მართლაც საკუთარი მიწები ქონდათ და იმ დროს დაკანონებული არა, ისიც ჩააბარებინეს უკან? ბევრი სასამართლოში დაობს. რატომ არა, თქვათ, იგივე იამამაკაშვილს? იამამაკაშვილს არ ქონია
ისეთი რა მიკრო ჩაულებრივად იყო ადამიანი, რომელსაც დაირეგისტრირა, საჯარო რეესტრში გაატარა მიწა, რომელზედაც მოსხოვეს პასუხი და გაუშვეს სამსახურიდან. თქვენ შეგიძლიათ აი ამის შემდეგ მესაუბროთ ან ნებისმიერ ადამიანს იმ პერიოდში, ვინც მოღვაწეობდა და თქვენმა მთავრობამ ბატონო შალვა, როდესაც ადამიანებს აი ესე რეესტრში გატარებული ქონების გამო სამსახურებიდან გაუშვეს? ბატონო კანდიდატო, თქვენ თუ გინდათ რომ ამ პოლემიკაში შემომიღოთ და მე ნატოს უთხარი და თქვენაც გეკითხები, მე იმაზე ბევრს და ბევრს გეკითხები, ვიდრე თქვენიც ამის შესახებ. თუ არსებობს კონკრეტული მაგალითი და გეკითხი იმრაილს, ანუ არ მინდა ვისაუბრო ამ თემაზე, გეკითხი იმრაილს, რაც ეს არის ადამიანების უფლების დარღვევა, როდესაც აი ესე მიუთითებთ რომ თურმე იმას ეს გაუკეთე, არაფერს არ გაუკეთებია, ეს იყო ჩეულებრივი მოხალათე, მე რა არის ის იყო ერთი წუთი მე ვამბობ გამოძიების მასალები და სადებს რომ გამოძიების მასალები და რა დაადგინა გამოძიება შეგიძლიათ ამოიღოთ შოთიკო სირაძის დაკითხვის სოფლები, შეგიძლიათ ნახოთ და მოისმინოთ სასამართლო ჩანაწერები, მე ყველა პროცესს ვესწრებოდი პირადად და ძალიან კარგად ვიცი რა განცხადებები ყველა რა გაკეთდა, რატომაც გაკეთდა, რისთვისაც შეიქმნა ზოგადად ეს ეს რო პოლიტიკური თამაში ყო, ამაზე არავინ არ ბავშვს. ამაში გეთანხმობ დაფუძნება. ფაქტია ისიც რომ მე ადამიანებს ნამდვილად გააკეთე. ნამდვილად ვერ გავრიყავ იმის გულისთვის რომ კონკრეტულმა მაშინ აი მთავრობა მეს გააკეთა იმისთვის რომ ადამიან პოლიტიკური ნიშნით გაერთიანებია ყველა. მოდით რა პოლიტიკური ნიშანზე ვილაპარაკებთ ამ შემთხვევაში. იქიდან გამომდინარე რომ პოტენციალად დამასრულებინეთ. მე ვამბობ ერთ რამეს რომ ვერ მივიღებ ვერაძროს, ვერც იმ ადამიანებს ყირიგდი ესენი არიან ჩემი მეგობრები, ბატონ გია მამაკაშვილი არის ძალიან ღირსეული ადამიანი, პროფესიონალი თავისი საქმის და ვერც ერთი ადამიანი ვერ იტყვის იმას თავისი საქმიანობის პერიოდში, როდესაც ძალიან დიდ თანხებთან ქონდა სწორედ შეხება და ძალიან კარგად ართმევდა ყველაფერს თავს, ერთ მაგალითსაც ვერ მოიყვანს ვერავინ, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ გაახთა მიზეზი აი სამსახურიდან მისი გათავისუფლების ერთადერთი რაღაც თითიდან გამოწეული ფაქტი, დეკლარირებული საჯარო რეესტრში გატარებული მიწის გამო დაითხოვეს სამსახურიდან ნამდვილი პოლიციელი, საქმის კეთებელი ადამიანები, რომლებიც არ უყურებდნენ საერთოდ ართმათ ოჯახებს, ართმათ იმ ძალიან დიდ საქმეს, რომელსაც წლების განმავლობაში ემსახურებოდნენ და კრიმინალს დევნიდნენ თავიდან ბოლომდე, აი ეს ერთი ხელის მოსმით რაღაც უაზრო, მე არ ვიცი რა დავარქვა ამას, ამ ყველაფრის გამო გაუშვეს სამსახურებიდან. აქედან გამომდინარე, ვინც გაუშვეს სამსახურებიდან დღეს თანამდებობა? რა თქმა უნდა, უნდა იყოს, იმიტომ რომ მე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იყო შეცდომა და პროფესიონალებს არასდროს არ დაკარგავს ქართული ოცნება ზუსტად იცოდეს. მე სხვა რამეს გეუბნებით, ადამიანები, რომლებმაც ის პოლიციელები გაუშვეს, რომლებიც ამ საქმეებს იძიებდნენ პროკურატურა თუნდაც. ეს იყო თქვენიცით რომ პირველი რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ, ეს იყო გაეთავისუფლებინა, აი ამ დეპოლიტიზირებული გახდა თავიდან ბოლომდე პოლიცია და ყველა ძალოვანი სისტემა. აქედან გამომდინარე, ყველას მიეცა იმის შანსი, რომ თავისი პროფესიონალიზმი აკეთოს სწორედ იმ კუთხით, რაც მას ევალება და რა არ ჩაერიოს პოლიტიკურ საქმიანობებში და ამის მაგალითზეც ალბათ ქალბატონატო დამეთანხმებით, რომ ეს არის ყველას დიდი მიღწევა. დღეს თუ ვინმე, რომელიმე ადამიანი კონკრეტულ მაგალითს მომიყვანს, რომ პოლიციელი მივიდა, რაიმე მოთხოვა, ან აძალებს ვინმესთან მივიდა ზოგადად, ეს არის ჩვენი ხელისუფლების. თქვენ ამისთვის პოლიციელები არ გჯერდებათ ბატონო მერაბ? თქვენ ამისთვის ყავთ ხალხი, თქვენ ზეთში ყავთ ხალხი, რომელი ხალხიც სულ ამ ციფრის მნიშვნელობით კონკრეტულად დამისახელებთ. მოდით რა, ოზურგეთი ხალბატონო ნატო, მე მინდა გიხრათ თქვენ და იცოდეთ ოზურგეთს თქვენ ძალიან ახლოს იცნობთ. ოზურგეთი არის ძალიან პატარა რაიონი, მეზობლური მეგობრული მაგალითი ამსავსე გეტყვი ყველაფერს. ა მეზობლური მეგობრული და ახლობლური რაიონი არის ოზურგეთი. მე არ მინდა ახლა რომ თქვათ იმ საკითხებს თქვენაზეც კითხვები დაუსვით ბატონო მერაბს და პოლიტიკურ ნიშნებზე გადაიტანა აქცენტი და გადაიტანა იმაზე რომ ვიღაცა პოლიტიკური ნამდვილად ერთი რამე მინდა გითხრა, გამოიყენა ვიღაცამ სათავისოდ, იმიტომ რომ ვიღაცამ დაუშვა შეცდომა, მე არ მინდა რომ კონკრეტულად ვიღაცებმა ძალიან ბევრი ადამიანის მიერ დაშვებული საბუთირობა ბატონო შალვა კონკრეტულად, მაგრამ დაისაჯა ძალიან ცოტა ადამიანი საბუთირო გიჭირავთ ხელში და მოულენ და მაგის გულწოს გაგათავისუფლებენ თქვენ მიყარით? მოდით რა ერთი წუთი რა აგი საბუთირაფერა აღებული იმას გააჩნია რეესტრი, რეესტრზე ვამბობ, თქვენ რეესტრზე
ჩვენ რეესტრზე, მე იმ ჩვენს რეესტრს, ფერმა თავრობა პასუხი მოთხოვა. რაზე მოთხოვა? არაფერზე არ მოთხოვა. რაზე არ მოთხოვა პასუხი? მე ვიცხებით მაგას ფერმა თავრობა. მე ვაზგეუბნები. რატო არ მოთხოვა პასუხი? მე ვიცი რომ რა იცი, არაფერს არ იცი. ზებნაში ადამიანები. ამ საკითხთან დაკავშირებით. ვინ იყო ზებნაში? ვინც ეს საკითხი გადაწყვიტა არაკანონიერად ის? შემდეგ? შემდეგ რა შემდეგ? რა გააკეთეს? რა გააკეთენ და კონკრეტულად ეს ადამიანები არ ყოფილა ხო დამნაშავეები? კონკრეტულად არ ყოფილები? ხო არ ყოფილან? არ ვიცი, იყო თუ არა დამნაშავე, იმიტომ რომ არა, მე არ გეკამათები, მე გეუბნებით რომ ჩემ ეკამათები ამას პოლიტიკურ ნიშანს ნუ მივცემ თუმცა გამომდინარე რომ და ქალბატონ ნატოს დაადასტურებს ერთი წუთი რა პოლიტიკური თუ მე ვარ ხელმძღვანელი და ჩემ ხელქვეითს დავავალებ რომ ეს ასე გააკეთოს დიახ ვინ დავავალა მაშინ როდესაც ძალაუფლება სულად იყო ძალაუფლებამ დავავალა ქვეს ჩვენმა ხელისუფლებამ არა ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მაღალი თანამდებობის პირებმა დავავალეს ვის დავავალეს ვის დაავალა და იმ კონკრეტულ პირობებას ვის საჯარეროებში იზდა? დამნაშავე ვინ გამოდის? ვინ გამოდის და ხელისუფლება? ჩვენი ხელისუფლება არა, ის კონკრეტული პირები, რომელმა კონკრეტულმა პირებმაც დაავალა ეს პირ შეეძლო რეესტრის რეესტრის საქმეების გადაწყვეტა? ანუ აი ამას უსვე თქვენ ხა? რეესტრში კონკრეტულმა პირმა დაავალა კონკრეტულმა ლეგალიზაციის კომისიის თავმჯდომარე, როგორც მე ვიცი ასე იყო, ხო? ყავდათ? ლეგალიზაციის კომისიის თავმჯდომარე, როგორც მე ვიცი. რეესტრი არ საკეთებდა და პატრონებად. მოდი რა მოვილაპარაკებ და ხო რეესტრზე. რეესტრი, იმიტომ რომ რეესტრი რაც მიიტანა, რაც მიიტანა საკანონმდებლო ორგანო, რომელიც გაძლევს საბუთს, ანუ თქვენ როგორ წარმოადგენთ, როგორ წარმოგიდგენთ? მოდი წნარად ახსნათ მაშინ ეს მომენტი. რასაც მიიტან რა თქმა უნდა, თუკი საკრებულო მიცემდა ამ უფლებას, რეესტრი გაატარებდა ჩვეულებრივად, რეესტრი რა შეშია? საკრებულოში ვინ იყო მაშინ? რომელი მთავრობა იყო? ხო არ გახსენდები? ჩვენი მთავრობა იყო, მაგრამ მაღალჩინოსნებიც ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები იყო და დაავალა მაღალჩინოსანმა დაბაჩინოსანს და აი ძურა გაეკეთებია ისე როგორც გააკეთა ბოლოს. ქალბატონმა ნატანეს ეს ეს დაავალა, ხე მაგები, ამაცი პასუხი ხა. პოლიციამ დაავალა? დაავალა იმპირებმა, ვისაც გაუკეთებდა ლეგალიზაცია მიცენ. მოიცადეთ, თქვენ საუბრობთ რომ ამ პირებს დააავალეს, ანუ მაღალ ჩინოსნებმა. ამ შემთხვევაში თქვენ საუბრობთ რომ პოლიციელმა დააავალა საკრებულოს ამის გაკეთება? სრულიად შესაძლებელია. შესაძლებელი კი არა, მიპასუხეთ, დააავალა? მე კონკრეტულად არ ვყოფილვარ იმ ფაქტზე, ვინ ვის რა დააავალა, მაგრამ საუბრობთ. მაშინ რატო საუბრობთ? გამომდინარე იქიდან რაც მოხდა, ფიქრობ და ფიქრობს ნებისმიერი ადამიანი, რომ ეს არის ასე. ერთი წამი რა. ადამიანები გაუშვენ სამსახურიდან, მე გეკითხებით. სამსახურიდან ადამიანები რომ გაუშვენ იმის გამო, რომ პოლიციელებს და არასწორად გაკეთებული მოხმედება. ეხა ეს თემა რომ ამიტომაც პასუხი არ გაქვთ, არაფერი. როგორ გეკადრებათ? ჩვენ არ გვაქვს პასუხი და თქვენ გაქვთ რა? ბატონო, სწორედ ესე იყო, მაგრამ თქვენ გადაცეთ ალბათ პასუხი და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ამას ამ ერთ გადაცემაში ნამდვილად ამოვწურათ, ეს იყო მასშტაბური რაღაც სქემა, რომელიც ვიღაცებმა მოგვიანებით გამოიყენა პოლიტიკური ნიშნისთვის. ფაქტი იყო ესეთი. სადაც საჯარო რეესტრი აფერს არა რაც მიუტანენ ერთი წამი ლეგალიზაციის კომისიიდან გაატარა საჯარო რეესტრმა ის ბატონო შალვა საჯარო რეესტრმაც იცოდა რაც ხდებოდა იმიტომ რომ შემდგომში სხვა ადამიანების რატომღაც მიწები არ დარეგისტრირებულა ეგეც შეგვიძლია ვთქვა დღესაც არ რეგისტრდება ბახმაროში მიწები ლეგალიზაციის კომისიის თავმჯდომარემ რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში იყო ზებნაში და დღეს უკვე თავისუფალია საპროცესო გარიგების შედეგად დააკანონა უკანონოდ მიწები მათ შორის პოლიციები. რატო დავსმე ეს შეკითხვა და რატო ვახსენე მანდამენის პოლიცია რომ? როდესაც პოლიციელი ხარ, ყველაზე მეტად მან უნდა იცოდეს რას აკეთებს კანონიერ და რას უკანონოდ. ყველამ იცოდა რომ ეს ხდებოდა უკანონოდ. ამაზე მივიდაოთ, ეს არის გამოძიების დაგეთანხმები. მაგრამ სხვა რამე მინდა გითხრათ. თუკი ეს ამეთ, იმიტომ რომ ეს ასე არ ყოფილა. მე თქვენ დაგეთანხმოთ თქვათ იმაში რომ ეს ესე არისო რომ მათ არ იცოდნენ და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობ, ის ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს იძიებდნენ, რომლებიც დადეს შედეგი და თქვეს, რომ ეს იყო უკანონო, ეს 14 პოლიციელი უნდა წავიდეს სამსახურიდან, იმიტომ რომ უკანონო დააკანონეს მიწები და იცოდნენ. ის ადამიანები, რომლებიც ამას იძიებდნენ მათ ხელმძღვანელობაში პროკურატურა და დღეს არიან ძალიან მაღალ თანამდებობაზე და მით უმეტეს შეიძლება კიდე დააწინაურონ, როგორც არის ინფორმაციები, გამოიძიებენ ამ საქმეებს. გეტყვით ახლა რა? მის გამოძიებულ საქმე, სადაც ბევრი ხარვეზია, გამოიძიებს და დადეს შედეგს. ქალბატონო, ეს რამის მოაურებს ერთმანეთში, იმიტომ რომ როცა საუბრობთ, გამოიძიეს ეს საქმე, გამოძიება ნიშნავს, როდესაც საქმე დასრულდება და დამნაშავე დაიჯება. ასე რომ ეს საქმე შეიძლება იყოს ძიებაში, მაგრამ ეს საქმე გამოძიებულია. გამოძიებული იმ ხელისუფლების დროს, როგორც არის. კი ბატონო, მაგრამ კონკრეტული დამნაშავე ამ შემთხვევაში კი ბატონო. ამოვიდე მხოლოდ ლეგალიზაციის კომისიის თავმჯდომარე. გასაგებია, მესმის, მაგრამ ერთ რამეს ვამბობ, რომ თუ ეს კონკრეტული შემთხვევა დადასტურდა მხოლოდ აი ამ ფაქტებით, რომელსაც ხედავთ თქვენ საუბრობთ, ჩემთვის პირადად მიუღებელია ერთი რამ, როდესაც ადამიანებს
რომლებმაც მართლაც მთელი თავისი ცხოვრება გაატარეს ამ საქმეში, რასაც ქვია სპეცსამსახურია იგივე, ხო? ანუ პოლიცია საიდანაც გაუშვეს და დღეს დაბრუნდნენ. თქვენ ამაზე ამბობთ, ხო? მე ვამბობ, რომ სრულიად სამართლიანია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანებს, რომლებსაც არ ჰქონდათ არანაირი დანაშაული, მხოლოდ იმის გამო, რომ ეხა ის არ დაუმალავ, არც ერთი არ შეიძლება, მე მესმის ნატო, მესმის თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ გეუბნებით, რომ შეიძლება ადამიანი იყოს დანაშაული მაშინ და ელემენტარულად ქონდეს ეჭვი იმ შემთხვევაში, როდესაც ის მალავს ამას. როდესაც ის ღიათა აქვს და დეკლარაციაში აქვს გატარებული, ამას როგორ შეიძლება? ყველა დეკლარაციაში გატარებული არის, ყველა არის, ყველა ამ საქმეს ძალიან ნაკლებად ვიცნობ პატივცემულებო მე, იმიტომ რომ ჩოხატაურში მომხდარი არის და მე საკითხებთან დაკავშირებით ვერ ვიცი, მაგრამ ასე დეტალურად არ ვიცნობ, მაგრამ მე ვიცი ერთი რამ: ლეგალიზაციის კომისიის თავმჯდომარეს თავში არ მოუვიდოთ არავითარ შემთხვევაში მისი რომ ვიღაც ვიღაცებისთვის გეუბნება ფინანსები. ამიტომ ვამბობ, რომ ლეგალიზაციიდან რაც მიაწოდენ საჯარო რეესტრს, დაარეგისტრირა საჯარო რეესტრმა ის და ყველაზე მეტად დაზარალდა ბატონი შოთა ამ შემთხვევაში. ყველაზე მეტად გასაგები არის. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ საქმეს მე არ ვიცნობ ისე ახლოს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ვიმსჯელო, მაგრამ შემიძლია ერთი რამ ლოგიკური მდგომარეობიდან გამომდინარე შემიძლია ერთი რამ თქვა. ლოგიკა მეუბნება და აზროვნება ჩემი იმას, რომ ლეგალიზაციის კომისიის თავმჯდომარეს ვიღაცამ დაავალა ეს. ვინ? არ ვიცი მეთქი გეუბნებით, მაგრამ ლოგიკა მეუბნება, რომ ეს დაავალა ვიღაცამ და გააკეთა ამისთვის ამ კაცმა, თორემ მე არ მგონია რომ მისით 385 კაცზე ამდგარიყო და ეჩუქებია მიწის ნაკვეთები ვინმეს. ნუ ახლა ზუსტად არ მახსოვს 385 იყო თუ რამდენი იყო, მაგრამ რაღაც მაგრამ ჩვენი დროი წუება სანდებატო და ხალბატონმა ნატომი ძალა და უამრავი ჟურნალისტი გამოძიება გვაქვს ჩვენ ჩატარებული და იმედია მოვა დრო და ვიღაცა მართლა გამოიძიებს და საზოგადოებას ეტყვის რეალურად რა მოხდა მაშინ. გარდა იმისა რომ ვიცით იყო პოლიტიკური ქულების დასაწერად გაკეთებული ძალიან კარგი პიარი, ვიღაც ვიღაცების ბრძოლა შეეწირა რამდენიმე ადამიანი, ეგეც ცნობილი ამბავია. ჩვენი საეთერო დრო იწურება, ძალიან ბევრი თემა გვაქვს კიდე წინ და ალბათ ამას შემდეგ გადაცემებში მხედავთ. მე თქვენ ეხა მინდა მოგცეთ დრო, რომ მიმართოთ საკუთარ ამომრჩევლს, დავიწყოთ თქვენი გადაჭალვა. თქვენ გაქვთ ზუსტად 2 წუთი აი ამ კამერაში შეგიძლიათ მიმართოთ და თქვენი საარჩევნო პროგრამა, რაც შეიძლება მოკლედ გააცნოთ და ასევე გითხრათ, რას პირდებით და რა იქნება თქვენი არჩევის შემთხვევაში ოზურგეთისთვის სიახლე და ასიკეთ. აი მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ. და რა შემიძლია რო ვთქვა? მე შემიძლია ვთქვა, რომ ოზურგეთის რაიონის მოსახლეობა მიიღებს ხელისუფალს ჩემი არჩევის შემთხვევაში, რომელი ხელისუფალიც იქნება სახალხო ხელისუფალი. და რატო? და როგორ? მე არ ვიქნები დამოკიდებული თავრობაზე, არ ვიქნები დამოკიდებული გუბერნატორზე, არ ვიქნები დამოკიდებული არავის ანგარიშ ვალდებულება მექნება მხოლოდ და მხოლოდ ხალხთან. მე ჩემი არჩევის შემთხვევაში ხალხს ვაძლევ იმის პირობას, რომ ექნება სიცოცხლის უფლება. სიცოცხლის უფლებას ვეძახი იმას, რომ ექნებათ აუცილებელი პრეპარატები, წამალი და ექნებათ ოპერაციის გეტყვით ამ წამსვე და ექნებათ ოპერაციის დაფინანსების საშუალება. თქვენ იცით, რომ ბატონმა მერაბმა წინა გადაცემაში ბრძანა, რომ 30%-იო არაფერი თანხაა, ჩვენ ვაფინანსებთ ყველაფერს 30%. არაფერი არავის არ უკ 12. არა, ძალიან კი ბატონო. 12 უიტყვილებით. არ უიტყვილებით, ზუსტად ასე იყო, თქვენ ბოლომდე ვაფინანსებთ ბრძანეთ. ჩვენ გეუბნებით. ჩვენ გეუბნებით, რომ 30% საკმაოდ სოლიდური თანხაა. ხშირ შემთხვევაში და უფრო მეტ შემთხვევაში ამ თანხებს ჩვენ დავაფინანსებთ, შეხვდით სპეციალურ პროგრამას, ბიუჯეტიდან იქნება გამოყოფილი თანხა, რომელიც ახაც დააფინანსებს ამას და ამ თანხას და ამ დაფინანსებას უზრუნველყოფს რაიონის გამგებლის სარეზერვო ფონდიდან. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მზად იმისთვის, რომ ეს თქვენ იცით, რომ სარეზერვო ფონდს იყენებენ ძირითადად იმ შემთხვევაში, თუ არის ფორს მაჟორი, თუ არის სტიქია, თუ არის რაღაცა უბედურება და ასეთი შემთხვევები. მე გეუბნებით, რომ ასეთი შემთხვევების დროს რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში ამ შემთხვევების აღმოფხვრას მომემსახურებით, მაგრამ ჩვეულებრივი მომენტი როცა არის და მიმდინარეობს ჩვეულებრივ რიტმში ცხოვრება, ამ დროს სარეზერვო ფონდიდან მხოლოდ და მხოლოდ თანხები გაიხარჯება წამლის, ოპერაციის და სიცოცხლის უფლებისთვის. მე მინდა ერთი რამ უთხრა მოსახლეობას. მე მინდა უთხრა, რომ აუცილებლად ამ შემთხვევაში, მარტო ოზურგეთში კი არა, მთლიანად საქართველოს მასშტაბში და მასშტაბით რაიონის გამგებლები უნდა გახდეს ოპოზიციური ძალების წარმომადგენლები იმისთვის, რომ ქვედა სკოლებიდან შევძლოთ ჩვენ, რომ თავრობას გავაგონოთ რა დაპირდა ხალხს, რის შესრულებას ითხოვს ხალხი და ხალხს მიაქციონ ყურადღება და გაუკეთონ ის, რაც შეპირდნენ
და რაც შემდეგ მოატყვილენ, გადააგდნენ და აღარ გააკეთენ. ეს მინდოდა რომ მეთქვა. ყველაზე დიდ ყურს ამბობ ბაწონშალო, თქვენ ახლა როდესაც და არ ჩამეშო ძალიან ხოთ, იმიტომ რომ პირველ რიგში სარეზერვო ფონდს ვერ შეძლებ და ვერ გამოიყენებ სრულად ამ ყველაფრის დასაფინანსებლად. ამის ეს არის არ არის. მე ვთქვი ბატონო მერაბრო, ამისთვის იქნება სპეციალური პროგრამა. სახელმწიფო როგორ გეკადრება? ეს ყოველთვის მოგონილი გვაქვს ჩვენ, არის შესავლელი გვაქვს თქვენგან განსხვავებით და შეგვიძლია რომ ნამდვილად სარეზერვო ფონდთან ერთად რომ მინდა გამოვიყენოთ. კი ბატონო. მან მოგცა თქვენ. ამიტომაც ვამბობ რომ წეგან, როდესაც წინა შეხვედრას ჩვენ ვიყავით ერთად, მაშინ ბრძანებდით რომ თითქოს მოგვიწოდეთ რომ ისა რა ქვია პრემიერი დაპირდა 58000 ევროს გადახდას და ჩვენ ამას ვაკეთებთ, მაგრამ მოდი ახლა აი ეს მითხარი. ნამდვილად მოგიწოდეთ. ძალიან გხოთ რა, ძალიან ჩვენ აღჭირდება მოწოდება. მე მინდა გითხრათ რომ რამდენი 58000 ევრო უნდა გადაიხადო, ანუ დააფინანსო ამ სარეზერვო ფონდიდან, რომელიც არის არარეალური. თქვენ ვიფიქრიათ იმაზე რომ რა უყოთ მაშინ იმ შეჭურებულ ადამიანებს, მრავალშვილიან ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც სახურავი არ აქვს, თავდა გადაჭირდება. სწორედ მაგის პასუხი არის ის, რომ საარჩევნო პერიოდის თან მაინც დაიწყო. გეუბნებით რომ რაიონის ბიუჯეტს გააჩნია საკმაოდ სოლიდური საარჩევნო პერიოდი. ნაწილი იმისთვის, რომ სოციალური პრობლემები, წამრის პრობლემა, ოპერაციის პრობლემა მოიგვაროს მოსახლეობას, ამისთვის ნამდვილად გააჩნია, რომ დამასრულებელი. ძანეთ საარჩევნო პერიოდის თან მაინც გაიხსენეთ ეს ადამიანები და ისე კი არა, რომ აპელირებ ეხა გონიათ რომ მაგას ვინმე დაგიჯერებ და თქვენ გონიათ რომ იმ დასაუბრობ რომ თქვენ გონდა ეს არის არარეალური დაპირება ეს არის არარეალური დაპირება თქვენგან გასხოვებით ეს არის არარეალური დაპირება რომელსაც ჩვენ მართლა გავაკეთებთ მართლა შევძლებ ამას რომ შეგნათ სპეციალური თავრობა იმას ბატონო მერაბ რაცაც მეტი არ დამანებებს თქვენ არ დაგანებებთ კონკრეტულად გადავწყვიტე არ ვიაზრებ მე გააგზავნე თქვენ ვერ ისაბრო შეგენ და გავალებენ თქო ვერ გადადგა მე მაინც ვერ აღარ წინამორბედი ვიზანდებით ახლა არმას არ მათი დროს მოწავართო ძალიან თხოთ იწურებს სწორედ ესაა დამოკიდებულება იმიტომ რომ სხვა სათქმელი არ აქვს და ესე იციან ისა რა ქვია რა ამჩევოს კონკრეტულად ამიტომაც მე მინდა მივმართო ჩემს აუმჩევლებს რომლებსაც განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ვიცით გემანდელობაზე ვიცი რომ ეს არის იციან რა დღეს არის არჩევნები რომელიც მართლა წვიდავს რეალურად ჩვენი ქვეყნის ბედს ადგილობრივ დონეზე ის რომ ჩვენმა მთავრობამ გამოიჩინა კეთილინება ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის მიღების საფუძველზე, როდესაც სწორედ ხალხს მისცა მანდატი იმის რომ მართოს ადგილობრივ დონეზე ხელისუფლება და მე მინდა რომ ამ ყველაფერს დავარწმუნო ისინი რომ ეს იქნება ძალიან ბევრი სიკეთის მომტანი თითეული მათგანისთვის და ყველა იმ დაპირებას, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება როგორც ცენტრალური ასევე ადგილობრივ დონეზე ყველა იმ დაპირებას შეასრულებს პირნათლად არა ისე როგორც ამას წლების განმავლობაში გაიაფერთ ბენზინს დაპირებას უასრულებთ რომ ამბობთ თუ შეასრულებთ დაპირებას იმას რომ ერთი ლარი გაიაფერთ მე ძალიან ხოთ გაძლევთ დაპირებას რომ არ მივიღებ ახლა ჩემი მონაცემს სხვა თქვენ არაფერი არ გაქვს გაიაფერთ ერთი ლარი ბენზინს ვერ გაიაფერთ სწორედ ვერ ისაა ვერაფერს რაც შეპირდით ხარ მოწმობებით პროგრამის გავა თქვენ იცით რომ ყველაზე იაფიან გაზ საქართველოს ღებულობს განსხვავებით იცით თქვენ ძალიან კარგად ვიცით თქვენ გაგა ეს ქართული სახელმწიფოში გააკეთა ნაციონალური მოძრაობის პრობლემა. ისი გამკეთებლები თვითონ აგერ დაგანაწერეთ. სწორედაც, სწორედაც აკეთებდით, როგორც აკეთებდით და ის ადგილი მიგიჩინა თქვენ ხალხს. კი ბატონო, შეცდომა როგორია დაგებული და ეს იყო რამდენად მაგრამ თქვენ ვიცით რომ უარყოფით საგავაკეთეთ ჩვენ და ამ საქმის ნახევარის კი არა მეოთხედის გამკეთებელია. ეს გადაცემა ყურის თემა, საკმო დაძაბულდება და მადლობა რომ გიყურებდით. ახალ ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს ახალ ვიდეოში.